მოგესალმებით. და პრინციპში უნდა მესაუბრა ეხლა დაგეგმილი იმაზე, თუ რატო უნდა აღიჩიო თავისუფალი ეკონომიკა და რატო არის აპლიუსები აქ ამას და რო სხვა გამოსავალი არ აქვს. შეიძლება ბოლოსკენ თუ მოვასწრებ მაინც ეს თქვა, მაგრამ მანამდე მინდა უპასუხო ძალიან ბევრ ყუბს და ძალიან ბევრ ბრალდებას, რომელიც გაისმართ. და ჩავიწერე უბრალოდ და მინდა საცდაოდ მიყვეთ ის, რომ თუმცა უკანასკნელ წლებში ხდებოდა ეკონომიკური ზრდის იმიტაცია. ამას მივიძახით, აი მარტო მიზეზის გამო, ეს უბრალოდ მარტო იმას კი არ მივწუწევს, რაღაც არაკომპეტენტობა, ეს არის პრობლემა ქვეყნის. როდესაც თქვენ იძახით უკანასკნელ წლებში ეკონომიკური ზრდა არ ხდებოდა, ამით თქვენ მომავალში ინვესტიციებს უშლით ხელს, ანუ ხვირაცებს გარეთ, ვინც შეიძლება ფული ჩადოს ამ ქვეყანაში, ეუბნებით, რომ აქ იყო რაღაცა სრული ქაოსი და ეხლა ჩვენ ვიწყებთ დალაგებას და ისინი დაელოდებიან კიდე 10 წელი სანამ დალაგდება. ერთი, ზოგადად მეორე, ნუ სიცხვილია, იმიტომ რომ საქართველოს და ზოგადად სხვა ქვეყნების ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლად დევს არაერთი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის ვებგვერდზე. ის არ დევს მარტო ფინანსთა სამინისტროს შენსის ან სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ვებგვერდზე. ეს ნომები არის ძალიან ბევრი ვებგვერდზე და როცა იძახით, ეს არის იმიტაცია, აი უბრალოდ სასაცილო და სიცხვილი. მეორე, ეკონომიკა იზრდებოდა პრივატიზაციის თანხებით და ჯარიმებით. აბსურდია, ამის თქმა არის სასაცილო ასევე. პრივატიზაციის თანხებზე კიდე შევა თქვა, რომ ეკონომიკა იზრდებოდა, მაგრამ ვინმეს გინახიათ რამდენი არის პრივატიზაციის თანხები? წლის განმავლობაში მაგალითად რამდენი შედა პრივატიზაციიდან ბიუჯეტში? ნანახი გააქვს. არის საპროცესო ლაპარაკი ბიუჯეტის შემთხვევაში, რომელიც იმაზე არის ლაპარაკი, რომ ამითი რაღაცა განსაკუთრებული რაღაცები ხდებოდა. ბიუჯეტი ივსებოდა თურმე ამითი ცხოვრობ. ჯარიმები. გინახიათ ვინმეს ბიუჯეტში ჯარიმები რამდენი შედიოდა უკანასკნელ წლებში? მე არ ვიცი, რომ კარგი იყო ჯარიმები და აცილებს ვიცი, რომ უსამართლო ვიღაცებს არ ახტევინებდნენ, მაგრამ გინახიათ რამდენი შედიოდა? 100 მილიონი იყო პატრულების ჯარიმებიან ყველა ფრიანა დაჯერმებულ ბიზნესებიანა და 8 მილიარდიან ბიუჯეტში გინახავთ, რომ ეს 100 მილიონი იყო ისეთი ბიუჯეტი ივსებოდა. სასაცილოა, ასევე მიუწვდეს არაკომპეტენტურობას და სირცხვილია. კონკურენტუნარიობის ინდექსში არ გიوارგა თურმე პოზიციები. ვინმეს გინახიათ საქართველოს როდის გამოჩნდა საერთოდ ამ კონკურენტუნარიანობის ინდექსში? საერთოდ რომელიმე ინდექსში საქართველოს ინდექსის სიტყვა საქართველოს როდის გაიგეს საერთოდ? 23 წელს ვინმეს ხსენებია? 25 წელს პირველ დაფიქსირეს აქ საქართველოს. 25 წამდე საქართველოს როგორც ქვეყანა საერთოდ არ აღიქვამდნენ. ეს ინდექსი საქართველოს საერთოდ არ ითვლიდა. აი ეს არის ნაციონალური დასახურება. აი გავიუჯდეს პოზიციები დაახლოებით 30-ჯერ. მას შემდეგ ძალიან რთული ამ ინდექსში პოზიციების გამოჯდება. არ აქვს კარგი პოზიცია დღესაც ნამდვილად, მაგრამ ბევრად უკეთესია ვიდრე ჰქონდა. და საერთოდ გამოვხდით ჩვენი დასახურებით. სააკაშვილის ბიუჯეტების დროს ქვეყნის იმიჯს ლახავს. მორიგის ისრულად დღეს მოვისმინე. მე ვარ სააკაშვილთან ერთად ნაყოფი ალბათ 1-4-5 ვიზიზე. ძირითადად იმით არის დაკავებული, იმათ უხსნის, რომ აქედან რო ჩანს საქართველოში რა ქაოსიც არის, სინამდვილეში ეგრე არ არის. პირიქით, ანუ ქართველი ხალხი ბევრად უფრო პრაგმატული და მოწესრიგებული და ევროპისკენ ორიენტირებული და სინამდვილეში აქედან ჩანს, რომ ვითომ რაღაც პრობლემებია, მაგრამ სინამდვილეში ეგეც არის და ძალიან მალე გამოსწორდება. მე არ მახსოვს სააკაშვილს სადმე ელაპარაკოს იმაზე, რომ ქვეყანაში რაღაცა კატასტროფული მდგომარეობა და ფული არ ჩადო და გაიქეცით აქედან. ვინ საიდან მოგაქვს ეს ინფორმაცია? წლებში დაინგრა ყველაფერი და 25%-მა იშოვა ფულიო. ან ეს სტატისტიკა საიდან ვა? 683 მილიონი პენსიონერია. ერთ-ერთი ყველაზე გაჭირებული ფენა საქართველოში, რომელსაც 14 ლარი ქონა პენსია და გაუხდა 150 ლარი. გამოდის აქ თქვენ 3-4 გამოსვლები და 150 ლარი მივეცი პენსია. ეს ბიუჯეტი ხო არსებობს? ნაციონალური მოძრაობის 2013-ის ეს ბიუჯეტი არსებობს. სადაც ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადებული 150 ლარი დევს. თქვენ არ ჩაგიდიათ. ეს არის ჩვენი ჩადებული. ეს რო ძევანდა ბიუჯეტ შეუძლია, ეს არის გასული იმ რაღაც იმიტაციური 9 წლიანი ზრდის შედეგი, რომ დღეს თქვენ შეგიძლიათ ეს გაცეთ გაწებული სექტემბრიდან, მაგრამ ეს არის ჩვენი ჩადებული და არა თქვენი ჩადებული. კიდე აი ბრადელესო თავი დაონებო. მიჩვისებული ფაქტები. პენსიებზე უკვე ვისაუბრე. გლობალური კონკურენტობის ინდექსში წელს უნდა გავიმუჯობესებია პოზიციები. წელს პოზიციების გამუჯობესება არის გასული წლის და იმის წინ კიდე 2 წლის მუშაობის შედეგი. ეს ჩვენი ჩატარებული მუშაობა და არა თქვენი მუშაობა, რო ვითვისებთ. დუბაის რაღაც ჰაბი არის შორეული სინგაპური, ხო, სინგაპური შეცვალე დუბაიში. ანაკლია ლაზიკაზე უკვე ილაპარაკეს. საპარტნიორო ფონდი, გილაურის გაკეთებული ფონდი გადაიბარა კოზანაძემ და ეხლა თურმე თქვენი ფონდი ყოფილა. ზემეთად გადახდილი გადასახადების დაბრუნებით ამაყობს ფინანსთა სამინისტრო დღეს საქართველოს მოვისმინე. და წილაწებში არაბრუნებდა ზემეთად გადახდის გადასახადებს, სანამ ვინმეს აგეთ სტატისტიკა რო არაბრუნებდა, ეხლა დაიწყე დაბრუნება და ეს არის მიღწევა. ზღაპარი, ტურისტების მატება, ტურისტების მატება წელს არის დამსახურება იმის, რომ ვაპირებდით ამ ქვეყანას რამდენიმე წლის განმავლობაში. კარგია, თუ ამას გააგზერებთ, ჩვენ ამას მივესალმებით, მაგრამ ნუ მიიწერეთ, ჯერ მიიწერეთ 2014-ში, 15-ში, 16-ში, როცა თქვენ რამეს გააკეთებთ. დევნილებს ეხა იყო საუბარი, დევნილებს 400 ბინა გაურემოდოთ. 400 ბინა კი არა, იმ ადამიანს ეგეროზის 30000-ზე მეტ დევნილი დააკმაყოფილა საცხოვრებელი სახით. ამ კომპენსაცია მიცა. ეს 400 ბინას, რომელიც გაარემონტეს, მისი აღშენებულია. როგორც გაარემონტეთ, ერთის გავში 400 ზლივს გაარემონტეთ და ამას ისეთ ეხლა როგორც ეკონომიკაში რაღაც წისვლას და აი სხვა რაღაცები სოფლის მეურნეობაში, სოფლის მეურნეობაზე იყო ცალკე პრეზენტაცია, ყველაზე წარმატებული მიმართულებაა.
Ეს სოფლის მეურნეობაში არის გადახდილი 200 მილიონი ერთი კონკრეტული ადამიანის ფული. 200 მილიონი რასწორში არ უნდა გადა იმას ინფორმატიკაში გადაგვეყარა, ინფორმატიკაში გვექნებოდა ძალიან ფანტასტიკური მიღწევა 200 მილიონი რო გადაგვეყარა. ა თუ ეგეთი წარმატებული მიდევა ნახევარი სამიზო რისთვის დაიჭირე. ა ნახევარი სამიზო არის დაკავებული რაღაც საქმეებზე, ხო? და მომოვაწეს და აქ გარანტია რომ მომოვაწესაც ივანიშვილი ჩადეს კიდე 200 მილიონი და რამეს გააკეთებს. ამის გარანტია ვინმე გადა ყოველ წელს აპირებს ივანიშვილი 200 მილიონი დახარჯოს მიწის ხონაში საქართველოში. ა ძალიან ეჭიმეპარება. თანადაფინანსების ფონდის სადაც გუშინდელი პრეზენტაციის ხო თავიდან ბოლომდე ხო ტყუილია რა 6 მილიარდ დოლარზე ლაპარაკობთ ანუ ამით თქვენ ტყუდებით თუ თქვენ სიტყვა ხალხი მოატყუდ მათ არმესის ის პრეზენტაცია რომ ესაჭერს არის გილაურის გამზადებული პრეზენტაცია საიდებიც კი არ არის შესული ნანახი მაგ შემილა მოხდეთ ძველი ვერსია ჩამატებულია 4 თუ 5 ადამიანის პორტრეტები და მათი ბიოგრაფია განაჩენი არის გილაურის გაკეთებული ხადარი 6 მილიარდს ვინდებს ესე 6 მილიარდს ვიღაცა თქვას ვაი დაბი ჯგუფი გიწერეთ იქ და რაკია და ვიღაცები იმათო ფული ჩადო მილიარდზე ხო უნდა კონკრეტული პროექტები იყოს და თქვას ვაი მე ფუძეთ ამ პროექტებში. მოგეთ ჩამონათვალი, სადაც ჩამონათვალი პროექტები საერთოდ დაიხარჯება 6 მილიარდი დოლარი და რამდენ ხანში დაიხარჯება? წელს, 3 წელიწადში, 5 წელიწადში. ვაჩვენეთ სადაც უბრალოდ ლაპარაკობთ ხაზე და რაღაც 6-7 გვერდიან პრეზენტაციას ვაჩვენეთ. ეგ მოიტანეს კიდე ბატონმა გიგრამ დაარიგა თურმე 100 საწარმო მართლა შენდება და აქ არის 100 საწარმო შავ მე მინდა უბრალოდ მოსახლეობამ ნახოს რა ზიარი საუბარი. მაგალითად ინდივე წარმე სოსო გუგავა შეძენილია 18 ზროხა. გინდა წარმე მიხეილ აბაშვილი შეძენილია 59 წვარი და ეს არის 100 საწარმოების იმაში მოხდეს 59 პროექტი. მე ულოცავ ბატონ სოთოს და ბატონ მიხეილს შეძენა ცხრების და ძროხების, მაგრამ მე მგონი თქვენი წარმოდგენა იმაზე თუ რა არის საწარმო და წარმოვიდა მოსახლეობის როდესაც თქვენი ძახით 100 საწარმოს გაქვს რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. კიდე რამდენიმე თხული თავიდან მინდა დაბრუნდე თუ შეიძლება სულ თავიდან. ეს არის საგარეო ვალი აქ ახსენეს თუმე ვალები დატოვა ნაციონალურ მოძრაობამ. ვალი ზოგადად ეს აღებული არაფერს არ ნიშნავს. ვალს ითვლიან ფინანსში და პროექტთან მიმართებაში რამდენი პროცენტია. ჩვენ როდესაც ჩავიბადეთ იყო 57%. ჩვენ დავტოვეთ 31%. 31% არის ევროპულ სტანდარტულ ნაჩვენებზე ნახევარი. 60% ითვლება რომ ნორმალურ ევროპაში ეს არის მაასტეთის ტიტული. ჩვენ დავტოვეთ აბის ნახევარ რავალერზე ლაპარაკო. და ხელისუფლება რომელიც შემდეგ წელს ბიუჯეტში უკვე ჩადებულია რომ 400 მილიონი ლარი თაპირებ შიდა ვალის გაზდას. იმის გამო რომ არაგაც ფული რომ გაისტუმროთ ის აღებული ვალდებულები რომელიც აიღეთ წელს რომ რაღაც საასო მინიმუმი მოიგონი და ფული არაგავ. ეხლა მომოვაწეს ამის გამო 400 მილიონი უნდა აიღოთ. ვარა და შემდეგ საერთოდ თუ შეება. იმპორტზე და ექსპორტზე საუბარი თუნდაც ფანტასტიკური მასშტაბი. ეს არის ოფიციალური მონაცემები. ჩემი შედგენილი კი არა, ჩემი მოგონილი კი არა. აი ეს არის იმპორტის მასშტაბი. შეგიძლიათ ნახოთ რა ხდება შარშან მეოთხე კვარტალში მოყოლებული. ციტალ ხას ხედავ, ეს არის თქვენი დამსახურება. შემდეგ საიდი ექსპორტზე რო საუბრობ, ძალიან ბევრს თუ ექსპორტი იზრდება. ექსპორტი ყოველ წელს იზრდებოდა, როდის არ იზრდებოდა? აი არის ზის მაჩვენებელი, რომელ წელს რამდენი პროცენტით იზრდებოდა. შეგიძლიათ ნახოთ წელს რამდენი პროცენტით არის გაზრდილი. ჯამი შარშან 8%-დან შედარებით -0.4%. კი ცნათოში გაიზარდა, იმის ცნათოში გაიზარდა, მაგრამ ჯამში 8%-ში -ში ხარ გასულ. ზის ტემპი სისტემს გულში ხო თუ ისე გაზრდილია ექსპორტი. აი ერთ-ერთი ფავორი არგუმენტი მინდა უცებ ამაზე გადავიდე იყო თქვენი რომ თუმე რაღაც ხაზის გავლაში ინგრეოდა ყველაფერი თქვენ სულზე მოუსწარი და რა ჩვენ თქვენის გავლაში ხადური იძახდა რომ არაფერი არ ხდებოდა შემდეგ საი დაასრულებინე წინარდები დიდი ალბათობით ბოლომდე ვერ გავა ნახევარი წუთი მითა ეს არის საერთაშორისო ავტო ყველაზე საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციები აქ შეგეძახოთ სტანდარტ ენდ პუორს ფიჩი და მუდის 2010 წელს მუდისმა აუწია საქართველოს რეიტინგი 2011 წელს სტანდარტ ენდ პუორსმა და 2011 ბოლოს ფიჩმა ანუ ეს სამი ორგანიზაცია თვითონ საქართველოს ეკონომიკას არის ძალიან სტაბილური და მიდის წინ არც ერთ მათგანს ეჭვიც არ შეპავა იმაში რომ საქართველოს ეკონომიკა თურმე ინგრევა ჩვენ წუდები აი მარტო ქართულ მოუსნება იცი რომ ისინი დაანგრევის პირას არიან შემდეგი საი თუ შეიძლება ეს არის 2013 წლის პროგნოზები ეს ორგანიზაციები და საქართველოს ეკონომიკა ახედავ ხუთ ორგანიზაცია საავტო ფონდიც არის და ევროპის რეკონსტრუქციის ბანკი ყველა იზახთ რომ 5-დან 1%-ად უნდა ყოფილიყოს და თქვენ ჩამოიყალიბეთ 2%-ამდე ეს არის კატასტროფა